Saramom și domi să moge să am vi ce moți pas o telema purebrebot rescuirada, rogorți mihtit, ceen cu alanim zatu antimis, tu istrom un curot, mechi vimoc pe dogadat se mas anecdote mi show! Ara ce ulebrui, tu mă vin cu spiritul ric și ce mi megobrevi, zalian cargi adamianevi, mocalet, tcuen mat, zalian cargatic, nu, pe zalian cargatic, o magram, zalian cargatic, nu, tamito, mocalet, sahi obitac, oaba și de. Saheli Tako, Vari Abashidze, Dodo Abashidze, Misi Mamida Ariho. Tako Elodeba Tet Gipze Amhedrebul Prince. Tako Arasodesararis Dietase, Radgan Pativsems Genderul Zonas Sorobas. Takos Araki Uvars, Dagacerua Bizdros, Viskizets Arambops Uvars. Takom Zalian Kargaticis Supris Kultura. Aserom ert pșvenier dres, acebis sinsila tu martla gatgda, problema araris. Tako, pșvenivrat utamadeps kartul supras. Da, asemem sahiobi Roman Kerkadze! Saheli Romani, Gvari Kerkadze. Romani, dabadebuli cariko, sanam daibadeboda. Amboben Romani, tavisim șoblebis, Romani scalobit daibada. Mas indenat moscon stavisi saheli, rom piradobașitski, romani uzeria. Romani isetis strapigurulia, moțve ulic arpkavda, ucve mosuli romico. Ho studiași! Mocret cargat gimcoposum, șoblebi, mama, geniațoale meșen, ca ai cațihar, nici eri cațihar, șerme imitoxem. Pati, zic, ce-mi s-a uit, ce-am ochodit, s-o prindam, da, ce-mi s-a uit, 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 ce-m
ასე ვთქვა, გაგანდობთ და გაგაცნობთ. Მოკლედ, სამი რაუნდისგან შედგება ჩემი დღევანდელი გადაცემა. Გვაქვს დღევანდელი გადაცემისთვის თუ ესეთი ასე ვთქვა, თემები, კახელები, გურულები, ექიმები, სვანები, ქუთაისური, ქალაქული, ღალატი, ნადირობა და ცხოველები. Ეს ის თემებია, რომლებიც ხშირად გვხვდება ხოლმე ანეკდოტებში და სამი რაუნდისგან შედგება თამაში, როგორც უკვე აღნიშნე, პირველ რაუნდში ასე ვთქვა, ყველაზე კარგი ისტორია, კარგი ანეკდოტი, ან შეიძლება ძველი, მაგრამ კარგი მონათხრობი იგებს 50 ლარს. Მეორე რაუნდი 100 ლარიანია, ხოლო მესამე რაუნდი გახლავთ 200 ლარიანი. Არ გეგონოთ, რომ ვაგვიანებთ თანხის გადაცემას, გადაცემის დამთავრების შემდეგ ესე გადმოგეცემათ თანხა. კარგი ბატონო. Ასე რომ, ბევრი არაფერი, თუმცა გვინდა რომ ამ ანეკდოტის მოყოლაში ერთხელ და სამუდამოდ გადაგვიხადო ბული. Თვილად რო არ მომ. Რაჯობია მაგას. ხედავ, როგორ წინ მიდის ყველაფერი. Тако, შენ ორი მამაკაცი ჯელტმენები გაძლევთ უფლებას, რომ დაიწყო თამაში და ღილაკს დააჭრე, ორი წამით გააჭრე. ხელი და ვნახოთ შენი თემა რა არის. პირველი რაუნდი. Არა, აი თემა სამყარო, მიცის რომ მე გიჟდები ცხოველებს და ძალიან დიდი ცხოველი. ესე იგი ჩვენ გვხსოდნია. ჩაწყობილი იყო? Უფრო ჩვენმა რეჟისორმა ყოველთვის ყველაფერი იცის. Ალბათ, იმიტომ. ეხა ცოტა ცხოველებზე ანეკდოტები კი ვიცი, მაგრამ შენ შეგიძლია ისტორიაც მოყვე, ანეკდოტი. Ეხა ისტორიას მოყვები, ერთს რომელიც მოხდა, ესე იგი თავშესაფარში. Მე პერიოდულად სულ ვეხმარები ხოლმე ცხოველებს, მუშაობდი კიდეც თავშესაფარში და ერთ-ერთი თავშესაფარში მუშაობის დროს ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ცხოველთან მოყვარული იყო, რომელსაც თვითონაც ჰქონდა თავშესაფარი, ამოვიდა ჩვენს ძაღლების თავშესაფარში, სადაც ერთი ძაღლია, ესე იგი, რომელსაც აქვს განსაკუთრებული ვულიერი, არის განსაკუთრებულად აგრესიული და კინოლოგები აკვირდებიან ახლა ამ ძაღლს, რომ აბა 10 დღის განმავლობაში რამდენად იქნება აგრესიული, ოღონდ დაკვირვება არ ჭირდება, იმიტომ რომ ბეტონს ჭამს. კუთხეში, ოღონდ ეს გადატანითი მნიშვნელობით კი არა, კუთხეში არის მიმდგარი და კუთხეში ესე ჭამს ბეტონს. იქ ქვედა ნაწილი დამთავრებულია უკვე, გასწორებული აქვს და იქ ზემოთა აქვს დარჩენილი და დაჟე ესე ორ ფეხზე ადგება და კვეჭ ჩვეულებრივად. ხო ძალიან და როყევს, როგორ გიყებს, იცი, გულით და სულ გაგინებს ყველაფერს, პროსტა ისეთი გიჟია და ამოვიდა ეხა ეს კაცი რა და ძალიან საინტერესო გარეგნობის კაცი იყო ესა და მაგრამ რა თქმა უნდა მე დამეტაკა საერთოდ ვიღბლიანი ვარ მაგაში ძალიან. Тако უნდა დამეხმალო მითხრა და მე ვთხარი ის მეთქი რა ქვია რაში აბა მითხარით რა შემიძლია გავაკეთო. Ако ძაღლია მოყვანილიო, ერთი ძაღლიაო და ეგო აგრესიული გონია თუ და რეალურად არ არის აგრესიული. Და მე ვთხარი არ არის მეთქი აგრესიული, მაშინ რა პრობლემა წავიდე და მიიყვანა ამ ძაღთან. ამაზე ბეტონს როჭამს. კედელი აქვს შეჭებული. კედელი ნახევარი უკვე გალესილი აქვს კბილით და იმასთან მიიყვანა რომ არ არის აგრესიულიო. მე ვთხარი, იცით რა მეთქი, მგონი რომ არ მინდა ხა ვაწყენინო და მინდა რომ რაღაცა ისე კარგად დასრულდეს ჩვენ. მგონი რომ ცოტა აგრესიულ. ლაცებალიკო და და პიტონა და აბლიტულა და პიტონა პოლიტიულა და თუნჩენ მენდე და კომე მე ვიცინო მითხრა. აბ რომ მითხრა არა როგორ ეხლა ეს ბეტონს ჭამს, ალკამს მითხრა. როგორ ჭამს მითხრა, ალკამს. ანუ მე მითხითებ რომ არ ჭამს ბეტონს. Ну კარგიც მე ვთხარი მაშინ არ ჭამს, არ მინდა ჩხუბი ეხა ამას. უნდა წავიყვანო ეს ზაღლიო მე. უი რა ასლაპარაკობ მე ვთხარი როგორ გეკადრებათ. დააყირო, ალა ეს ეს ზაღლი უნდა გამატანოთ ან შემიშვი ვოლიერში მითხრა. აუ მე ვოლიერში საერთოდ ვერ შეჭვით მე ვთხარი რა საერთოდ. ზაღლი ბეტონს ჭამს მე ვთხარი ვოლიერში. ეს ონლაინ ეკლესიური ამათი მოქცევა არის თქვენ და მე შემიშვი და მე ყველაფერს გავაკეთე ბაკონ. აი მე მთელი კინოლოგები ხალხი დგას რას რას. აჰ ასოს ასიაწერიათ ბიჭებს ტიტრი გადის შუბზე რომ რასის სულელია და მეუბნები რომ ვერა მეთქი რა ვერ შეგიშვებთ მეთქი ვერა ნუ დაღამდა თავშესაფრიდან არ გიშვებს და არ წმიდის ნუ ეხა პოლიციას რომ გამოიცხებთ რომ გავი თემით ვქნა თაკო ძალიან აქ თხოთ აი მართლა ყველანაირი თაკ თხოთილ შემიცეთ ვოლიერჩი და მოკეთ აი იმდენი ხანი შემაწუხა რომ შეუშვით რა მე ვთქვი. შეუშვით რა შევიდეს მე ვთქარი და ჯერ აი შესვამდე ეს სიტყვა რო ვთქვი შეუშვით დაჟე ძაღლმა ძაღმა ასე გამოიხედა. დარწმუნებული ხარო? დარწმუნებული ხარო შემომხედა და მე ამ კაცს გავხედა მაინც მეთქი იქნება დაფიქრდეთ რა იცი ძალიან მეშინია მეთქი რომ მე საერთოდ ძაღლი ამ კვესა და ეს ხელი ხვაწი აქედან იმ ხელა ის არის ღრმული დაკბენილის რომ აქედან უყურებ მე ისეთი დაკბენი დაგლეჯილია საერთოდ ძაღლიო და ხო კაიო მე ვთქვა შეუშვით მეთქი გააკეთე ვოლიერ მე აქეთ ვდგები ხა მეშინია
რომ უნდა შევიდეს და დაწვა ძირს უცებ. ეს კაცი დაწვა ძირს. ვაიმე ვიძახი. აი ხა რა გინდა როკნა, всё ძირს წევს. დაწვა ძირს და კონტროლერ თქვი მიპლუვს. მე მოკვიცხა და მიდის ესე მიხოხავს. ხო შევიდა ვოლიერში და დაკეთეთ კარიო და ბიჭებმა დავკეთო თო ანუ მე მიყურებ და მე არაფერ პასუხი ხო და სვინგვაცადა ზაღმა ხო გამოიხედა ეს ხო გაგაფრთხილა ესე შე ხო გაგაფრთხილეო ესე შემომხედე და როეც ამ კაცს თავზე თავზე ეცა და ეხა რაღაცა ხო უნდა ვთქვა მე ვერაფრით ვერ დამეხმარები გამო არი გამიშველეთ ბიჭებო ვეუნები ასე უკეთებს ასე უკეთებს თავზე იუაიკუნება ისაღლი და ეცენ ახლა და ფეხებით გამოათრიეს ეს კაცი თქრიალით გაზდის სისხლი არი მთელი არი კას ასწაფოში დარეკეთ მე ხამბინტი მიჭიეს იოდი დავასხი რაღაცა კატასტროფული მდგომარეობა და ხო გეუბნებოდით მე უთხე რა მიქენით ეს აი როგორ შეიძლება და აქ შეცვლა მე უთხე ჰეკმა მოხდა მითხრა თქმა უნდა ძალიან დიდი ეს გამლიალა გლესული ალესწოლეთ შეუწეთია ეს ეს ჯაღლიალა ისაგლესული მიალესწოლეთ შეუწაქია მე ვთქარი მეორე ვოლიერი მაქვს ეგერ კიდე და იქ უკვე ფეხებით შეწაკი მე ვთქარი იმიტომ რომ შეჭამონoverline და ჩვენს დავისვენებთ თავშესაფარი და შენს კარგად არასწორად დავწექიო ხო არასწორად შეუწექი სტოიკა გააკეთე არასწორად ყველა ცხოველზე ისტორიაზე ეს კაცი მახსენდება იმიტომ რომ ძალიან ეს ძალიან შევეცადე რომ არ შეეჭამა იმ ძაღს მაგრამ რაგინა გადაგირჩენია ჩვენიერი გადასარევი ისტორია იყო ძაღლზე გამახსენდა რომ ახლა რო არ მოყვე მოკლედ ჩემთან სოფელში ერთი კაი კაცი ცხოვრობდა და მოკლედ გურული მინხაუზენი იყო რა ხო და გვიყვება ესეთ ამბავს ბაბუაო ახალგაზრდა ვარო და ძაღლი მყავსო ჩარლი იყო და წასული ვარო სანადიროთ ხო და ასეო წერზეო გავხედეო და ჩარლიამო სტოიკა დაიჭირაო და ამ დროსო მეზობლის ბაღანა მიზახისო ჟორაბიძია და ჟორაბიძია მოუბრუნდიო ახლაო და რა ხდება ბიძიაო და ჯარში გაწვევისო საბუთი მომცა საგამახსენა ბიძია ჩარლიე და იგი ახლაო და ავდექიო წამოვედიო იქიდანო პირდაპირო კომისარიატ კომისარიატიდანო მე 2 წელიწად ნახევარიო რუსეთი მე გერმანიაში მომიძიაო ჯარიო და რომ ჩამოვედი სახშიო ვიკითხეო ჩარლიე სადაა მე ვიკითხეო და ჩარლი ჟორაია რა შენზაიო ჯარშიო იმის მე არ გვინახია თვალით და მარტყა თავშიო ბიჭო იქ ხო დავტიო სტოიგაში ჩარლიო წევედი იმ ადგილას და გავხედე და ქია ისე ვისეო სტოიგაში რაფას დავტიო ჩარლი ვეძახი ჩარლიო არ მცემს პასუხსო კუცსაც არ აკეცინებს და ასე არის მიუახლოვდიო მიუახლოვდი ჩარლიო და თავზე რო გადაუსვი ხელი არ დეიშალა ბაბუაო აუ მე ის გამახსენდა ხა ძველია მაგრამ ძალიან მიყვარს რა პატარა ლეკვია ჩუქეს დაბადების დღეზე რა კაცი არის თამა და კეიფის თუსადმე რამე გარახუნდა თებში და ჩანგარი აბა იქ არის და მაგარი მონადირის ზაღლი აჩუქეს რა და ეხა ეს ანანდირო დარდადის რა საერთოდ და სუიგ დაყავს რა საკეიფოდ ქორწილებში ძირითადად ნათლობებში დაყავს რა და მეზობელი მივიდა რა და სანადიროთ მიდიოდა გაფუჭდება ეგ ზაღლიო და იქნება გვათხო რა გავიყვანთო რა მოვალეობა და ფუნქციაც აქვს მაგ ჯიშებს ერთხელ მაინც გავაკეთებინეთ ბავარჯიშებთ კაიო წაიყვანეთო რა და წაიყვანეს ეხლა რა და დადირობენ რა და გაისრულ ამ წერზე თუმცა და ზაღლი წამოხდა და ტრულაი მასფული რა მოკლედ აი ესეთი ამბები შენიერი კარგი გადასარევი ასე იგი როგორც აღმოჩნდა ცხოველებზე ბევრი აინგოტები იცით არა მე რაც მოგვი ყველაფერი სიმართლე იყო გადასარევი არა მეც ის ჩარლი მართლა დაიშალა შენა ის ხო იცი ისეთი ისა ცუდ ხასიათზე ვარო იცი ხო არა ისეთ უიღბლო ვარ რომ იმ დღეს მოდიოდა ხა კატის შემთხვევაა შავმა კატამ გზადამითმო შეუბედრო არ დამთავრსო ხო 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 კარგი დავაჭიროთ დავაჭიროთ აბა ეხა ხელი და ნახოთ შენი თემა რა იქნება საინტერესოა ესე იგი ცხოველებზე იყო ქვეყანა ამბები და ეხლა რა აიქნება გურულებზეც უნდა იყოს ეს გურულებზე საიდან ეხლა საიდან სა გაოგნებული ხარ პირდაპირ მართლა რა ვიცი ეხლა მე ძალიან დიდი პატივისცემა ყველა გურულს სადაც არ უნდა იყვნენ ისინი ერთობ ძალიან საინტერესოა და მაგარია ასე თქვა ჩვენ კუთხეში ყოფნა და განსაკუთრებით ისეთი გურულები რომლებიც მართლა ენას რო არჩერებენ და ყოველწუთას რო რაღაცა იუმორს აფრქვევენ ასე რომ დარწმუნებული ვარ რომ კაი ისტორიები უნდა დაგვაყარო ხო კი ბატონო გურულებზე მოდი მაშინ
n-am dui lambebi davizab. Ibaton. Este ti, șemt cu om, ochta, guri, sertet, sopel și roc. Sota, asakian, iați, asakian, odhmoți gadați, le buri, garda, i da, moglet, tamar, cu procese, rua, mesa plave, ma uro, mod ca e pe nesese, da, moi, hedez, da, ahali, persați mele, biați cu ea, șau, persați mele. Aura, da, gue martau, es. Etcoba, ta cu ceau, ce acolo le da, dar ce au da, o geac magaigo, ta vidan, ta vidan, te liam bauru, e sra muhtar, o gurșe iz le bada, ber ceau acolo, trau cu natike, da, da, te liam bauru, ta vidan, mi disclova, acolo pe rida, ca am tenis dili secusadze, si kita same zovlodan, ke vilia. Clachte, bar, achte, alis trahu mogdau. Eu, er tim cu e etc, natvara, me ore cu rib. Uzi, da, gueț sau da, am ișuili șuili, mi-i vida, am ișuili șuili, da, am peri, am babi gueco, bijo, babu a ce mi-i spexat să mă lebi dar ce au da, babu a ce-mi sroga, bata nu, tiket tu ce ai zlevă. Pai mi-i mișu. Rasu izam tot, ju, magaze, vars, raper get cu tot, da, mi se zice, ai pexat să mă lebi, dacă zalui zdrume, mi-i vida, ceata ne zga, acolo zda, am ales trahos, dacă zalui dan, mi-o tret res, si zemotis, am o jachis. Eu îmi dreso, ai eu, babu a ce-i roda o marheto, tu ale mi-a avut, a halna gidio, pe sa-ți vedem cum da, kidam ceau x aplauze. Eu, gagișne, ai rada cum ar fi eu, soț halic ați pe sa-ți vedem cum gata nebuli. A halna cum ar fi, magira o așa izleba oda. Mi-i vidai se veșvili și vili, da, am eu, da, rachte, pe rachte, pe oda, ase, babu așa instru, babu așa mi-a pe sa-ți vedem cum gata nebuli, a gidio, soț halic ați scobil, a gidio, ce mi-i zis oda. Mi-e tic zai, arau, unda mă utharot babu așa ni. Mișve. Eu, mi-i spini, a gero. Babu, în peripatie o să ne cați cu o trei trei, rauagă și revedem, mă cred să-ți melem sopir, vei vedea să-mi semnă babu așa, da, aia, nu babu așa nimic care. De da ce mi-s megobarit, alem pe evrit, ai lego să ați vorgare, te curulie escali, da? Ce am uvidat, tu ara ram de nimic, și de da garda e țoală, de nu, că ce-ți avedit curie și samții marțe, a cădem, da, aveșui. Ha vedit gurieste, nu că hoiți ai până și zero, e tulă, prea, că rog, am riti garda aici, ala, nu raga ce hai, trebuie să caliar mi-a haustit, unde te dai misar, nu a haustit. Ai să rachi, da, și e șec, e tulă, ai riti garda aici, ai clap, stau să zic, gogod. Mi se da veți eu, mi tra. Ai ce ziara, ce mu s-a de da riti garda aici, ala, nu vedi. Turmero, ce am ovidat, pardeb, șefțule, upicrie, da, am pardeb, stroțului, da, gadmo, da, e că da, e ca, da, mi-i da, mo, placu, nu. Mo, cu de ce? Ce ziare, mo, nu, rana e la ce, le bai, esme, mo, mihoi. Es arabit, ar șef, ho, ce, risse, dați persoana, nu cred, ar da, vișoi, bi, pana, șuice, tu erti, da, vina, hero, hmit, risse, dați remli, ar motiv, ce, mi-i se, dați ganat, gure, buli, ar da, vina, pe. Ger, i se dați sa macracui, ara, sa dați metru, ar și ele basicili, și ele bai, i mă upte, se ține. Nu, am zis că mai hodă de da ce mă rog, gad mă hodă, i ți su, care mă upte. Asta gad mă hodă, nu ce mă arțoi nou. Ca așa le liți hoi sa hoți tu, ar ce ule brivă, trase sulele, am istorie, istoria mi-o dă, am e. Ca vi hede de amatic, de erti megobar, romelit morbenalia, sportsmeni, telit, haure, de asta, și grul ghinis gardara, periru arconi, aras drăsta, potasis gardara, peri arce auțoams, arbiți ram, gam, țara, nu am imaze, pa nașe, stida, țapate, sunt lo, ce auțoams, maha, kuslian, pehsat, mi-l omul de goma, țariți. Da, gam, hai la hod, gam, gir, kusl, da, meret erps, am anariți, și ogori, arăt, asta, și emotis. Tan, tma gaușlia, dau hvevia. Da, i sveli stenși șerte bise pect itari mosuli, anu tma, didia vidret ani. Nu, am zis, ana hoze, me, Jerry Sromit Haro, de dacem staveți, da, mokali, nu, amaze, s-ar tot amoțuati li arta, am zis, ana hoze, hoze, nu, mersi, pe guli mac cuda, tu coi se iset greșe arta. Șemo vide, hei, scali, da, unde arum eu sam zimbros, hei, ima riti mokta, scali, gerarice, istorie, și elipa, x mokta. Da, mi-i vidă, mi-i vidă, da, escuse de hoarit, zic, mă, Austria, da, pe hide, es, ciri suple, mi-i zic, ciao, cua, pe hep, și pe. Nu, ai, rahte, bai, ci, pana, șuice, vințari, hmit, vițini, suple, hmit. A vedit, a hlas, a s-a plăcut, a ga unda muhtes, și eu, ga am jurat, dar iman, mă, uite, ha, ki seriu, și eu, hoela feri, aman, mogla, de, hoela feri, ramuhte, vedă. Ta interesua. Am o trilie ormul, ce eu le ta, unde dacă ți-a luat nescal, atât de civil. Ara, ce ni s-a plau, e so. Mezobli s-a plau, am o trilie. Dar ce am ca să arți ce o scleț, era de arți cu tine. Nu cum mi-ți o scleț. Meu tari, te te ce-mi spui, meu re tari, mi-tari. Ana și uite, unul ți-am ovit, s-a dat, an dacă ți-a luat, zic, meu tari, mi-tari. Ara zdros, ara martele. Bolo, bolo, mi-a pare smicea, scho.
დაელოდნენ და რამდენიმე საათის მერე სადაც უნდა გათხრილიყო იქ გათხარეს და დაკრძალეს ეს ხარ. რა მომივიდოდა თქვენ? ჩვენ გურულებზე მქონდა ეს. ბატონო მოყევი. და გურულებზე ვერ შემოვიფარგლები მარტო ერთი იმით რომ ესეც ნამდვილი ამბავია. გურიაში ხდება ერთი კაი კაცია ტრაქტორისტი და აი სრაგორგია გამაზუტულია, აი სას გამურულია და ტრაქტორშია გადაზაფხულია წელზემოში შველი და გადაწეულია და რიკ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 
era jeansi charuale atsuia da es gaeziia da ghari da axeda da nazagrze chota kvebit ro chaxeda tetri uganali uchans amuartava nabasi da bijo kochaia shen rom gak makperi saxe rom kondes katsi ar gajobebda შვენიერი გადასარევი პირველი რაუნდისთვის შვენიერი იყო გადასარევი და 50 ლარი მოდი მივცეთ ტაკოს პირველ რაუნდში და თან მიულოცოთ და პირდაპირ მეორე რაუნდი გადავიდეთ მეორე რაუნდზე და დააჭიეთ ეხლა თქვენ ხელს მეორე ეს აღილაქს ხელი მეორე რაუნდში და თემა ამოვა კარგი ნახოთ საინტერესოა როგორ განვითარდება მოვლენები და ნადირობა ისმით. ახლა ნადირობაზე რა მოგახსენოთ? მეგობარი მყავს მონადირე ბიჭია, კაი მონადირეა და 90-იანი წლების ბოლოა. აჰა. თან ტრიციტადინი ყავს და კარგ მაცხოვრებლად ითვლება და კი ბატონო მაშინაში. მაშინ ახლა ისეთი ამბავე და რა პერიოდია იცი რომ გურიაში ვინმე გოგო თუ წახდებოდა იმ სოფლის სახელს ეძახდნენ რომელი სოფლიდანაც იყო რა. ახლა სოფლებს აღარ ჩამოთვლი და ერთ შვენიერ დღეს ამოდის ესე ტრიციტადინის ბირჟა ბიჭები დგას და ბიჭებო ერთ-ერთი გურიის სოფლის სახელს ამბობს და იქვა ესე გოგო ავაგდეო და ვისაც გინდა წამოსლაო წამოდეთო. აჰა. და სოფლის ნაღები საზოგადოება მოკლედ 17 წლის, 35 წლის, 52 წლის და ეს სოფლის ნაღები 8 კაცმა მოიყარა თავი და ერთ ქალთან მიდის. აუ. და ამ 8-დან ერთ-ერთი არის მეტრო და 90-ია სიმაღლეში და 43 კილოა და ჯარშიც არ მიყავდი, იმიტომ რომ ადამიანის ნორმაში არ ზის. მეტრი 90 რო ხარ და 43 კილო და ტყავიც არ ყოფნის. ტყავიც არ ყოფნის და მოჭიმული დადის ეს. კარგია. სულ გაბრაზე მოჭიმო ასი. ესე ძის ახლა მანქანაში და რო დაიძრენ ახლა და მიდიან ოზურგეთისკენ ახლა საუბარი რაზე ექნებია თემა რა უნდა ქონდეთ ახლა მანქანაში ბრეხტზე და კანძზე ხوარი ლაპარაკები არანამდვილად თემა რა აქვს რომ ვინ რამდენჯერ იზამს და შეუძლია და ეს ახლა კაი ნაჭამნა სვამია საჭესა ვინ ზის და მე ოძმაო ოთხჯერო ცედიზად პასუხისგებელი ვარ ახლა გურულები ამაყი ვინ დაიხევს უკან და მეც ოძმაო მეცო და კაი ბატონო ავიდნენ ახლა და აფთიაქში მოკლედ ჩვენი სოფლელი ქალი იყო გამყიდულად და ახლა 300 კოვლიანი სოფელი ოჯახიანი და არავის არ უნდა შესვლა იმიტომ რომ ამ თემაზე რო შევიდეს ახლა ამის ბაღანა იყო შემოსული და აი იყიდა და გაბაზრებულია სოფელში და კი ბატონო რა ქნან ახლა რა ქნან და მანქანაში რაღაცა ჯეირანი ითამაშის მოკლედ და ამ მეტრ 90 და 53 კილო რო ამას მოუწია შესვლა არ ორგინდა არ შევიდეს და თავნის სახია გახაზმაო და უნდა შეხვიდე და შედის გამარჯობა ინგადეიდაო და გაგიმარჯოს იმინდაო იო რა რა გინდაო იმინდაო ახლა ვერეუბნებ ახლა სპენია და როგორ უთხრას ახლა ის სიტყვა რო უთხრას ის უზრდელობაა და იმანა ჩაეძია ახლა რაო რა გინდაო დეიდაო და ეგიო წინა უზრდელობაზე წამოსაცმელო მაო იგი მინდა აი დეიდაო და წინა უზრდელობაზე წამოსაცმელო ხო ახლა რაიცვალ ახლა ფანტაზიაში აზეხარ ვეგეთქვა და აი დეიდაო მაგრამ აქ დასვა ისტორიული კითხვა ახლა რამდენი გინდა აჰო აი მათემატიკაში მაგარი იყო ეგრევე 8-4 გადაამრავლა და 32 ბიჭო გახედა სული არ უდგას პირში გენგელებს ფეხზე და 32 რა გათვლა გაკ ახლა ან თვეზე გაგათვლა რაღაც მაგრამ 32 და გახედა მან და ეხ, კი მოგცემ დეიდა, მაგრამ რომდეილიე ხომ ხედავ გააქრი შესაძლოა გცხენს. 32 არაა შენი ციფრი. არა, 32 რომ ისა იფიქრე მოკვდება ეს უბათრო. აბა, რამა. მე ესე იგი ძალიან ძველი ანეკდოტია, ეს მე გიშდები, ძალიან მეცინება ამ ანეკდოტზე. აბა. ან კურდღელთან რომ გელი დადეს, არ არსებობს რომ არ იცოდე. კი, ოღონდ მონადირეს ძინავს ამ დროს. მონადირეს ძინავს და როგორც კი ჩაიძინებს, მგელი მიდის
curtgeltan da, cuela mișloa ze au pati urebs, es geli am curtgel ze es ari gaubequrev gadavarnili ak uge tsuda tsari. Ertkhel mivda orjer samjer sistematiuri khasiati miigo uke garekilia kise dgeshia curtgeli da tsavida lomtan katso mișule ragatsa es sulel qvar ario kat qovel dge modis agar var givar araprat ko vegar davdi var tsuda tavaro ukrat vegar davdi khoda Lomi e trisro, meu, dauhtior. Da, vii pare, mem gelso, da, da, vii la parake, da, da, vii pare, gelmova, udia, kam od sebe, bune, haici, stam na šaveda. Lomi e trisro, žen, žulel, hora, ga se, kurdrelia, magi, kedel, tanki, armin, garka, da, za, kedel, ga, bog, tao. Arab, tarše, lepo, da. Kuira, še, tchel, mi dio, meti su plepa, sarga, zleo, da, ajum, gelma. Amo, vita. Urdheli ubedniere si aro qirashi ertkhel jandabas avitana kha qoveltkhe ar shemizliaod. Nu gatenda dila movarda mgeli. Bicho shen kide mokhvedio ese uneba rashvebio ar mindao. Aro ga qirashi ertkhelo mekutniso. Nu movida ha kai morcha tsavida. Es urdghelan ga ese 6 dghe tavisufali va ra kai ofikrobs gatenda meurdir kide movida mgeli. Shen zurel go ara kharo aman qras laparakobo. Qirashi erti dghe gekutniso me ager chanatsers vaketepo. Aio chavitsereo gushin uke iqavio. Mashino momdevno qiris chamitsereo. Ekhao momdevno qiris asvar mosuli. Aman ekha gadatvala kai davighlebi dghesatso ifikra, mara ori qirigen di bevri dro mitavisufteboo atsqops. Gatenda mesa kide movida bicho. Shen ga var gagijdiva aman tkhre chat gushindeli gushindeli gushinzindeli tsina kwiri am kwiris ario gushindeli im kwiriso da imisi kita kwirisa iqos dghesa da ase ro gagzelda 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 kwilis bolos meshvide dghesats ro movida mgeli da tsavida da aman ro gadashala davtari da meshvide dghe ori tvit iketa ukes da chat zera chatede Raver Gavi Geitsio, es Kelly, modis, modis, e buhalteri, rato ce vite. Șenie. Tako, șenie, da, da, cino, e hla, da, nahot șenie tema. Argim. Meore raundi, stus. Aba, halati, halati, eto, sa interesua. Am, aba, ușa. Halat, tanda, ca și rebit, ერთი ანეკდოტი ვიცი სუფრასთან შედან რა მოკლედ რა და ესეთი მამაკაცური кейფი არა სუკაცების შედან და მარჩიშნი ხო და აიღებს ჭიქას ეს ახლა რაღაც მთელი ამბავაბა ჩვენ ესე და ერთ კაც უყურებს პირდაპირ რა ეს ტიპი და ასე ძალიან მეცნობიო იცი აი ძალიან მეცნობიო და არ ვიცი არ ვიცი შენგენაც ვალევი მან უთხრა გააგზელა ჭამა არა არა უთხრა ეს არ ეშვება ძალიან მეცნობი მე შენო ძა Șenovic, au, cam axendau. Șeno, tam a zis Sultan Arda Diodio. Cagiște, ragor, că trebuie, iară, șengi nețol. Rai, tam a zis Sultan, tam odgeba, e spec, e test, gore, da, podiși, podiși, o, martali, haro, tam a zis Dadio, da, șen Sultan. Galadze, ai gurul, ne-ai tot timp axendeba, pogled, modis gurul, da, mi-o re gurul, ihteba. Bijo Prokopia, samshi sexy giqvars, dema. Oh, ki bijo ravara, khoda geiket sakhshi ikneba musro. Isici, brinch ro dautoves, kmari ro mivlinebashibidis da tsols dautoves, ese or bankas aiqvs ra da ekhao shevtan khvdeto ro ar ghalatop tertmanetso da kio tsol magazo ras kio, sheno itsodeo ar migalatot, tore me gavigepot. Modio shevtan khvdeto gulzrfelobazeo es katsi etqos. Aio shevtan khvdet gulzrfelobazeo. No rogoro. Aio vinc ughalatebto am or bankashio tito brinchi chavagdoto ramdenjerats ughalatebt tertmanetso da nu ratkma unda ekhla isa tsavida es katsi da რაღაცა პერიოდის მერე დაბრუნდა და ასე ამდენია სავსე ბრინჯი ასე უყრია ქვევით ამ ქალის ეს ქილა არის ცარიელი და ნუ ძალიან გაბედნიერდება ხა ეს კაცი რომ მალადეც აი ყოჩა შენო დიდი მადლობაო რომ შენ ჩემთვის არ გიღალატიაო მე ეს შემეშალაო ხა რამდენიმე მარცვალი კი გდი აქო მაგრამ შენ ყოჩაღო და უცებ ბავში წამოდგება мама ჩვენ ორჯერ ვჭამეთ ფლავი Magari erdguli khali. Ama chvenieria, chvenieria, kargat miwdivart.
ორი რაუნდმა ჩაიარა და გადასარევია. Რა თავია იცით ბევრი არიღლებით რომ ამბობ ხოლმე რომ ეს ძველიაო ძველს არ აქვს. მშრომო თავია შე როგორ მოყვები და როგორ მივიდათ მაყურებელთან. Ასე რომ მეორე რაუნდისთვის რომას გადავცემ მე 100 ლარს და ანგარიში იქნება ასე თანხობრივი აქვს 50 ლარი თაკოს 100 ლარი რომას. Ჩვენ წინ გვაქვს მესამე რაუნდი. Daubrundit, ce mă zilpase, bă, daubrundit, rogor țițit mai ce gaxene, Roma, Kerkadze, da, tacu a vașit ziare, drevane, ce i dați, nu știu, mă revida. Mocle ta se cade națil, da, tanha, asilari, au Roma, sta, urmuz da, atilari, tacus. Mesa mea undia, e hla, da, da, mocle. An istoria, an ingredientul, mă sa stricitru, are cea bomba, magari da, gemrieli. Mașa se, mesa mea raundi, da, taicre, tacoșe. Iți era romam daițcos. Cargi daițcos romașene. Magazie gătșeni. Ei bătăm. Moglet. Iseu curul Minihausen se găvac zelef moglet. Ei bătăm. Cu ane biurub da moglet. Te seti istorie vidă. Cuvicu e baro. Cuenta sopel și cu ceaiș fabrica. Aha. Cu da ceaiș fabrica. Zor sartul ian împine bii cu da. Moglet. Rusia rune bii scalbaton e bii. Chamo dioten. Shromele bat. Aha. Da. Curul e bii shromob de nahla. Moglet. Xene bata. Vodioarul, babo, ești cat haspe, ești cat aldi, mi-a avea el și eu, dar rogau, hede, vagi, mi-a ore sartuțe, ori, rusii zgog, ara, cat mă udebul, ia se da, apiro, se ce va, o panjara și eu, hei, eu, la gangra mea, ești sa gero, da, e vede, ești aldi, mi-a ude, hine, sa dar va zăsa, nu, e vede, ki bezeu, da, arebi, mosinio, argei govo, mi-a ue pare, vede, sa muți, o cabau, da, oara, am bau și uberau, babu, wow. Mere, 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 Asta, am aramum cheda, da, meu utharjo, am asarut hrao, da, ce te-a nazgat mâna? Este că mea istoria asta, dacă aș repet, este că am gadat cu asta. Am asarut harga, a gebiut, am oval și te-a nazgat orice ce mai greu. Eu abia rogor damac, aves saberți neci metroși. Ai să ai interesau. Saberți neci vor să asuli, da, după că te mede ce ai megoprobidă, ce ai tert megobartan, ești atuar, romeli sari, imereli, coluri, fantasticuri, adamienite. Ți-am pe euro bilete, pe guac, ești metro, sinacriti, rai, haro, viaro, ți-i dau când. Ești turmer, ahali sudevs, da, nahmariți. Aha. Amas. Da, nu, ce au divert metro și da. Ce adică da ți-i va, n-am eu că mi-i tlapara, că ahali, nahmari, da. Da, ce ai nimic, bari, guire, ca să nu gheho, ți-a bito meu, pus, ca admogiri, ți-a bito, tu șele paru, argi, șuba, mindea, da, i knepo, mando, omoniaze, nahot, șuba, bis, magazie, și comarari, i șuba, rogori, amas, unde. Nu, argi, e ca mov divertă, ce avem dit metro și de nu ai zani, se pim pam pom mov divertă, ragața, da. Andros, uce, ibi dan tai și avem gata cali cartveli. O gond rana e ritipici, rugurtski čuenskens, am ovida ca guacere se greve. Ca guacere sta? Ei, s-o rakvia, bilete, bici, ar mod gita, me medo, anu, is bileti, gibește, amas, aman gușino gata, ai sa čuene, da nu rasi, sulele, au imat, e greve. Ești am oigo pasta, da, ucers 40 euro, ceharima asta, e hamas, vei upne biro. Gilo sau meu tchari 40 euro, da, gita era ceharima, da, rau. 40 euro, da, mi-ți era ceharima, da, ucep, e star magalicația poliției, era metro și mi-ți gagoa cerat. Ama sa ahede, da, ama ni picra roiha, perzunul mi-a arbitrio, da, inglisura ti se țara, pe sa arbitrio, da, cartula, tu etrio, da, șen mogo de șans. Tetă! Asta e cam o tri. Asta e gacer de aia, mi-ihtarim ca dar luța. Da, e ce vrei, bărbat, rog, indio. Șen mouk, odi, șen zdeda. Da, bă, asta e crim fa suco. Rog, indio, eschi de eu neba inglisura, tra, rog, indio, ce-mi tano, da, rog, da, mi-do de șen mouk, odi, șen zdeda, da, bă, des naruci, e cam o cavar, da, cam e trota. Am obțantit, tot, rog, da, o cavar. Mi-era și eu, și eu, mi-era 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 Da, mă mov divert, n-a rușnic. Metro, da, am o mică, n-a rușnic. Ara, da, ara, șef, mă ține, mă magram, ar ca ai hasia de ara, se mă ține, mă nerviu. E să mă divert, n-a rușnic, e bine, am vizua. Și te acoară, haraba și zeu, vai, mă, n-a rușnic, e bine. Mă, haric, i. Huarici, trașeile, baro, utra, rogam.
La cine mă rog utră? Samț uci. Ara, ima suna e tără. Regetrio, ce nu am pris în de ta. Ram za utră rogam. Aia te bătă. A cadmeritane. Așa mă cadmeritane. Da, însă, samț uci, erti ati cartueli mogrovda, da, ama suhsnian, rogut am troiul berzunul tro, e sarit pilis ne-am ceamosulit, ac concert, ac unda imi. Ce robilim sahi obi. Am cât să-mi bătrâro, dacă își vepo, tu dăm pat ijeb concertze. Mă uitcari că ești în mod de șanse. Dăm pat ijeb concertze. Iho, tiach. Da, e clar, nici nu pucui. Metroș ce-a dihar, am odihar. Metroș ce-a dihar, am odihar. Are o isaru e salme, bia, ma salme. Ai zis. Acolo e bihar, zalian, cargi, iho, șueni, e ric ideu, că didi ma doba, e cila, ce-mi ta narihom, ne roma, tako, e seti moment, i roca, stumre bi arian, i se tebi, ro armin daru, ragat snairat, zarmo vacino, namet ani, can schoave bari, tu arari, da, zi, ce-mi tec. Am tanhas, vhobhom, da? Moti, am gadat se mașit smiuri, am gadat scoate de basta, ora sta se se gada oana. Asilari, șeini asilari. Mete să ai tu jamit, îi dai toalet, cu el met, în a matematica să mai înțelegi, să mai înțelegi. Așa e pe nimeni. E bucătărie. Bucătărie la gașe. Zalian, Zalian, Didi Maldo, vă stăm robi, știți, dar eu cu ce este nema cu rebel șepi, de taco, meda și ne-i tatuat, ce mă rog, imediat, ce ar trebui, dar modi, vim la rotiții romeni, sigur, romeni, mi-au scris meda și Zalian, cu asta, ce ori, cargi, mi-au grobit, asta ți-ți scris, da? Este drua, o hali dueti, ciao, ciao. Ta vizul nu e pe imagă. E ghidia. E baton. Ce prozi u serie, stro, coba barate, zacroiți, dați le text, sara, imagă și problema, raga, să-ți guamere. Moclet, chem și dobe, ce mă zic, pase vor, raga, cum am dat, mama, mă cu ea și eu, te-mi, toți dau sace, dau sace, nu stau eu, orze, ta vă rog, ta ghita, e cu ea, tu ești, tu ești, tu ești, tu ești, Mancana sa va cere, da gademo la diva. Sheni sa halisin, baxi sheva diva. Kavaze da va jadabi, da gavabune. Ziro me chamivli, tal se gaga Şi te tu cel sângrau, agar mica, tavi metos caria. Dau diva, dau diva cuceci, min dar mă gătoci, un gătoci tu cuceci. Dau diva, dau diva cuceci, min dar mă gătoci, un gătoci tu cuceci. Dar diva ne dirom şi mă cari, nara guri cari. Mine da guli te rom gime deru, mudam chelit gadaro. Uzrau porau shvego, riti galata mamo. Da gisti, da gatno me bitkane gisti, rom shore ma premari, zvinche di pasvari. Da brugi, uamaro magai karo, svazara pezara po, si kovaru mama davato. Cheers, cheers.